საღამო მშვიდობისა ძვირფასო მეგობრებო, იმედია ვარ პირდაპირ ეთერში, გამოჩნდეს ვინმე და დავიწყოთ მე მგონი, კი ალბათ ისმის ხმა თუ რაიმე ხმის პრობლემა ან დამიწერეთ. მოკლედ დღეს ახლა ყველა საქართველოში ელოდება თუ ვინ იქნება მომავალი პატრიარქი და რა თქმა უნდა ყველას აინტერესებს ეს და ამას აქვს უდიდესი მნიშვნელობა რა თქმა უნდა საქართველოს მომავლისთვის და ეს არის ერთ-ერთი ცენტრალური თემა, ამიტომ ცოტა მოგვიანებით გადავალ აი ამ თემაზე, მთავარ თემაზე, მანამდე მე მინდა მოგახსენოთ რომ ქართველთა დიდ გაერთიანებაში ჩვენ ყავს იურისტები და იცით თქვენ რომ ჩვენ ჩართულნი ვართ ეგრეთ წოდებული არაბული ინვესტიციის წინააღმდეგ 6.6 მილიარდიანი ინვესტიციის წინააღმდეგ და ჩვენ 5 დეკემბერს, გასული წლის 5 დეკემბერს ჩვენ შევიტანეთ, ესე იგი, საქართველოს პრემიერ-მინისტრის სახელზე მიმართვა და ასლები დაუგზავნეთ, ესე იგი, საქართველოს საპატრიარქოს, საქართველოს სახალხო დამცველის ორგანიზაციას, ასევე ემარ ჯგუფის კომპანიის დამფუძნებელს, ესე იგი, ბატონ მოჰამედ ალაბარს, შემდეგ გაერთიანებული არაბთა ემირატების საგანგებო და სრულუფლებიან ელჩს, ასევე უნდა ასლები გადავცეთ უახლოეს დღეებში პოლიტიკურ პარტიებს და რამდენიმე ტელევიზიას, მათ შორის საზოგადოებრივ არხს და ჩვენ მათ პირდაპირ კონსტიტუციურად მიუთითებთ თავად პრემიერს და ვეუბნებით რომ სახელმწიფო ხელისუფლების წყარო არის ხალხი, ეს წერია კონსტიტუციაში და როდესაც ხალხი არის სახელმწიფო ხელისუფლების წყარო, იმავე კონსტიტუციით მათ კარგად უნდა ესმოდეთ, რომ არჩევნებში 2024 წლის არჩევნებში ესე იგი, რომლითაც ქართული ოცნება კვლავ მოვიდა ხელისუფლებაში, კვლავ დარჩა ხელისუფლებაში, ოფიციალურად მონაწილეობა მიიღო 3.508.000 ადამიანმა, მონაწილეობა კი არ მიიღოს, სიაში იყო, საარჩევნო სიაში, ამომრჩეველი იყო 3.508.000 და არჩევნებში მონაწილეობა მიიღო 1.120.000-მა, ასე უწერიათ. ეხლა თქვენ წარმოიდგინეთ, როდესაც უმრავლესობით არ ახარ არჩეული, როდესაც მეუბნები რომ ესე იგი ხელისუფლების წყარო არის ხალხი და თქვენ 1.120.000 ადამიანით ესე იგი რასაც გინდა იმას გადაწყვიტავ ქვეყანაში და ამ დროს არ ეკითხები 2.400.000 ადამიანს, ეს 1.120.000 ადამიანი 2.400.000 ადამიანი უმრავლესობა ან ორჯერ მეტი ხელისუფლების წყარო არ არის, მას ესე იგი მათ არანაირი უფლებები აღარ აქვთ. აი ეს არის ზუსტად უხეში კონსტიტუციური დარღვევა, რასაც ჩვენ მიუთითებთ აი ამ მიმართვით და ვეუბნებით რომ შემდეგში მოვა ის დრო, დადგება დრო, მუდმივად არ იქნებია ხელისუფლებაში და უმკაცრესად გასამართლებია ყველანი აი კონსტიტუციის დარღვევისთვის. მათ არ აქვთ უფლება გაყიდონ მიწა, შეცვალონ საზღვრები, ისე როგორც ხდება აგერ დავითგარეშთან მიმართებაში და ასე შემდეგ. ჩვენ ამ ყველაფერს ახლა მივადევნებთ აუცილებლად კვლავ ბოლომდე მივყვებით, ყურადღებით ვიქნებით და რა თქმა უნდა ახლა საზოგადოებრივი არხი არ ვიცი, იქაც მივიტანთ ჩვენ ასლს, არ ვიცი როგორც ყოველთვის ალბათ ყურს მოიხურებენ ისინიც და მინდა გითხრათ რომ ჩვენ გუშინწილ ხელმეორედ უკვე შევიტანეთ ისევ აი ეს ყველას დაუგზავნეთ ისევ ხელმეორედ პირველად შევიტანეთ გითხარით გასული წლის 5 დეკემბერს ერთადერთი პასუხი მხოლოდ და მხოლოდ მივიღეთ ჩვენ მესიჯით ისიც რომ წარმოებაში მიიღო სახალხო დამცველის აპარატმა. აბსოლუტურად დანარჩენმა ყველა მოიყროა ყური და
პასუხის ღირსად არ ჩაგთვალეს. ყველაზე გულსატკენი ის არის მეგობრებო, რომ ჩვენ საპატრიარქოსთანაც ვიყავით და საპატრიარქოს ჩვენ ოფიციალური ეს მიმართვის ასლი გადავეცით 5 დეკემბერს. სამწუხაროდ არც მათგან არანაირი პასუხი არ მოვიდა. აი გულსატკენია, როდესაც ქვეყანა ასეთ დღეშია, ფაქტიურად ჩვენ პატრონი არ აყავს ჩვენს ქვეყანას. ყველამ კარგად იცის ახლა, რომ ხელისუფლება გინდა შევარდნაძის ხელისუფლება, გინდა სააკაშვილის ხელისუფლება, გინდა ბიძინა ივანიშვილის ხელისუფლება, ეს ყველა არის ანტიქართული და ხალხი ძალიან კარგად ხვდება, რომ ესე იგი მიტოვებულია, უყიდის ყველაფერს. ეს არ არის ეროვნული მთავრობები, ეს არ არის ქართველი ხალხის არჩევანი. ესენი არიან გარედან დასმული ხელისუფლებები და ამდენად ერთადერთი ინსტიტუტი, რომლის იმედზეც ხალხი მაინც რაღაცა ინარჩუნებს, ნდობას ხალხს აქვს, ნდობა მაინც საპატრიარქოსადმი და ეკლესიისადმი. სამწუხაროდ ისინი ჩუმად არიან და ეს არის ძალიან ცუდი მეგობრებო. ეს ჩვენ გამოდის, რომ ესე იგი არავინ აღარ აყავს ამ ქვეყანაში დამცველი. მე არ ვამბობ, რომ აბსოლუტურად სულ ყველა საპატრიარქოში არის უღირსი, ნამდვილად არ არის ასე, მაგრამ დღეს, როდესაც ხო არის მოსაყდრე და ხო ასრულებს პატრიარქის უფლებამოვალეობას, ხო? მას ხო უნდა აინტერესებდეს ეს, რომ აქ არაბული ქალაქები არ აშენდეს, ქართული მიწები არ გაიყიდოს, რა ხდება დავით გარეშთან დაკავშირებით, საერთოდ ერთი განცხადება არ გაუკეთებიათ, ხო? ეს არის ძალიან ცუდია ეს, როდესაც ქვეყანას არანაირი პატრონი არ აყავს და ამდენად უფრო დიდ მნიშვნელობას იცეს მეგობრებო, აი ეს მოახლოებული პატრიარქის არჩევნები. ეხლა მე გეტყვით, რომ 28 აპრილს შეიკრიბება წმინდა სინოდი, სადაც დასახელდება 3 კანდიდატურა, ვისაც ექნება ყველაზე მეტი ხმები და შემდეგ ამ 3-დან უნდა აირჩეს პატრიარქი. ჯერჯერობით რამდენადაც ჩვენთვის ცნობილია და ხმები გამოდის, გამოიკვეთა 2 კანდიდატი და ეს ასეც იქნება და თქვენ ნახავთ ალბათ უახლოეს დღეებში. ერთ-ერთი არის მოსაყდრე შიო და მეორე არის მეუფე იობი. აი ამაზე მინდა გავამახვილო ახლა ყურადღება. ძალიან ნაწყენები ვართ ქართველი ხალხი, ქართველთა დიდი გაერთიანება მათ შორის. თვითონ აი მეუფე შიოსგან, იმიტომ რომ მას სულ მცირე პასუხის ღირსად მაინც უნდა ჩავეთვალეთ ხალხი. ჯერ 200 კაცი ვიყავით დაახლოებით მორწმუნე ხალხი მისული საპატრიარქოსთან, თხოვნა მუდარით, რომ ერი და ბერი დავდგეთ ერთად, ერთი სასულიერო პირი არ გამოვიდა გარეთ. ჩვენ ახლა არავინ ამდენი ხალხი, როდესაც მოდის საპატრიარქოსთან, თუ ელემენტარული არ უნდა გამოიჩინოს საპატრიარქოს წარმომადგენლებმა და ვინმე ხო უნდა გამოგხედოს, ვინმე ხო უნდა, ჩვენ ხო პირადი პრობლემებზე არა ვართ მისულები, ჩვენ ხომ საერთო სახალხო სამშობლოს პრობლემაზე ვართ იქ მისული, რომ არ გაიყიდოს ქართული მიწები, არ შემოიყვანონ, არ აშენდეს არაბული ქალაქები, რაც ესე იგი დაასამარებს კიდევ უფრო უარესად, ისედაც უმძიმე მდგომარეობაში ჩავარდნით ჩვენ დემოგრაფიულ მდგომარეობას. აქედან გამომდინარე, მეგობრებო, მართალია ჩვენ ახლა არავინ არ გვეკითხება და ჩვენ არავინ არ გვარჩევინებს პატრიარქს და არც აგვაქვს ჩვენ ამისის. უბრალოდ ყველას აგვაქვს უფლება დავაფიქსიროთ ჩვენი პოზიცია, ჩვენი აზრი გამოვხატოთ და მინდა თქვა, რომ სამშობლოზე მაღლა არავინ არ დგას, არც პრეზიდენტი, არც პატრიარქი და არც ერთ თანამდებობის პირი არ დგას სამშობლოზე მაღლა, ყველა უნდა ემსახურებოდეს ქვეყანას სამშობლოს.
აქედან გამომდინარე, თუ სამშობლოს არ ემსახურება და არაფერზე არ რეაგირებს, მე ვერ წარმომიდგენია ახლა აი დასახელდა თქვათ მეუფეში რა უნდა თქვას. აი რა უნდა თქვას, რომ რას გააკეთებს მომავალში ერისთვის. თუ არც დავით გარეჯი გაღელვებს, თუ არც არაბული ქალაქების შენებლობა შუაგულ თბილისში არ გაღელვებს, თუ აი საერთოდ არ ვიცი გაყიდული მიწები საერთოდ ქვეყანაში უცხო ქვეყნის მოქალაქეებზე არ გაღელვებს, მაშინ მე არ ვიცი მაშინ აი რა უნდა შესთავაზო ერს, რა უნდა უთხრა საზოგადოებას ხალხს, რომ აი რას გავაკეთებ ხო უნდა თქვა. ამიტომ მე პირადად ჩემი მოსაზრებას ვიტყვი, მე პირადად მთელი სული და გულით მე დიდი ხანია ვიცნობ და იმ ხეობაში ვცხოვრობ მე სადაც მოღვაწეობს რუისუდმის ეპარქიაში მეუფე იობი და იქ ზამას ხეობაში იცით თქვენ თუ რამხელა აღშენებლობას ეწევა მისი მოღვაწეობის მანძილზე მე პირდაპირ გეტყვით რომ უკვე ახალათონს უწოდებენ ზამას ხეობას ამ პიროვნებამ ესე იგი დაახლოებით 90 ეკლესია მონასტერი აღადგინა. აბსოლუტურად აი ძველი ნანგრევები და ის შუა საუკუნეების ისტორია გააცოცხლა ქვაში. საოცარი სილამაზეა რომ ნახოთ თქვენ საოცარი ისტორიაა ეს ყველაფერი რომ დაათვალიეროთ უდიდესი შთაბეჭდილებებით წამოხვალთ იქიდან. ძალიან ბევრი ისე აღმოაჩინეს და რაღაც აი თავისი მეთოდიც ჰქონდათ დაკარგული ტაძრები და მონასტრები როგორ ეპოვნათ. ესე იგი მე ერთ-ერთმა მოძღვარმა იქ მომიყვა რომ მეთოდი აქვს ასეთი უპროფესორი იქო თუ არისო აი მრავალ საუკუნოვანი დიდი ხე თაში იქ შესაძლებელია ახლო იყოს ტაძარიო და რატომ? როდესაც ჩვენ წინაპრებს იქ ტაძარი ჰქონდა და ტაძრის ეზოში შეიდგა იმის მოჭრას ყველა ერიდებოდა და აი ასე შემორჩა ტაძრები განადგურდა ისტორიის გზაზე ამ მრავალი საუკუნის მანძილზე, მაგრამ ის ხე დარჩა და აი მრავალ საუკუნოვანი არის იქ 800 წლიანი და 1000 წლიანი მუხა და სოჭი და ასე შემდეგ. აი ქოზიფის მონასტერი აბსოლუტურად მიწაში იყო და ეხლა აღდგენილია რა თქმა უნდა იცით თქვენ ვინც ყოფილა იქ და დაუთვალიერებია მამათა მონასტერია ქოზიფის იქ დგას სოჭი თუ არ მეშლება აი ეზოში სოჭი რომ არის მისი სიმაღლე 64 მეტრია და სწორედ აი აქედან აი მოხდა ისი აღმოჩენა ხო და იქ არის დახვრეტილი ადამიანების თავისქალები საცავში ესე იგი ტრის შემოსევების დროს იქ არის ესე იგი როგორც სასულიერო პირები დახვრეტილი ისევე საერო პიროვნებები და ძალიან დიდი ისტორიის მქონე ის არის ესეც ქოზიფის მონასტერი. ნუ არ ვიცი ახლა სავიზიტო ბარათია იქ ვისაც უნახავს მზოვრეთი თვითონ სად არის მაღლა ციცაბოზე აშენებული ულამაზესი ალბათ საქართველოში კი არა სოფლიოში ეს იშვიათი ის არის არქიტექტურის შედევრია რაღაცა საოცარი რამეა და ეს ყველაფერი აი ამ მეუფე იობმა გააკეთა მთელი თავისი დაუღალავი შრომით ეს პიროვნება ნამდვილად არ არის ესე იგი მექთამე და როგორც დააჩენები ჯიპებით რომ დარბიან მან უარი თქვა ჯიპზეც მაშინ ორჯერ მოუწყეს ესე იგი კვლელობის ცდელობა ერთხელ ავარია გაუკეთეს ისეთი რომ მანქანა დაუზიანეს და გადარჩა ერთხელ მოწამლეს ეს არის ძალიან მკაცრი პიროვნება მას არ აყავს ოჯახი ყველაფერს დებს აი ამ ტაძრებში და მონასტრებში არის ძალიან მკაცრი ძალიან მორწმუნე ძალიან დიდად მორწმუნე ადამიანია და ძალიან დიდი მოსიყვარულია თავის სამშობლოსი ერთადერთი პიროვნება რომელიც ავიდა დავით გარეჯზე და
მკაცრად განაცხადა იქიდან, რომ ჩვენ ამას სოციალური თავით არავის არ დაუთმობთო, ადრეც და კიდევ იყო ეხლა ასული და თქვენ წარმოიდგინეთ თუ იგი პატრიარქი გახდება და ეს ძალაუფლება ექნება, მე ნახავთ, ესე იგი მის ძალას და მის ენერგიას თელიერი დაინახავს. ეს არ არის ის პიროვნება, რომ ვიღაცას პირში ეფეროს, მან კაცრად გააკრიტიკა დღევანდელი ხელისუფლება და საკმაოდ სერიოზულად შეამკო, მიუხედავად იმისა, რომ ერთადერთი მეუფე იყო მაშინაც, როდესაც სააკაშვილის რეჟიმის წინააღმდეგ გაილაშქრა და ხარი დაუჭირა ამათ, გახსოვთ ალბათ მცხეთაში, მაგრამ აბსოლუტურად ესე იგი ხელისუფლებაში მოსვლის შემდეგ ესე იგი აბსოლუტურად ყველაფერი მოატყუეს. ხო და არც მალავს და თვითონ არის ესე იგი ძალიან კაცრი და არავის პირში არ ეფერება და არ ფარისევლობს და კიდევ ერთი მნიშვნელოვანი რამე ის არის, მეგობრებო, რომ მეუფის მოსვლიდან იქ ძალიან ბევრმა დაადგა თვალი იქ იმ პერიოდებში მეუფის მოღვაწეობის დროიდან ძამასხეობას. ძალიან ბევრ უცხოელს უნდოდა იქ მიწების შეძენა და მან ყველაფერი გააკეთა იმისთვის, რომ ბერებს აყიდინა ეს მიწები, შეინარჩუნა მთლიანად და არც ერთი მკაველი არ არის დღეს გაყიდული უცხო ქვეყნის მოქალაქეზე ძამასხეობაში. სხვათა შორის ეს იქიდან პროვოკატორები მიადგნენ პირველიდან, აი ამდენი მიწებს ფლობს ესა და ეს ბერი, ხო და რამოდელი ორი ბერის სახელი დაუსახელეს, ხო და იმ სხვათა შორის მე ძალიან კარგად ვიცნობ მამას სტეფანესაც და მას არც ოჯახი ყავს და არაფერი. მან გასცა კიდევაც პასუხი მეუფემაც, და თვითონაც მამა სტეფანე რომ ის იმ ქვეყნად კი არ წაიღებს ამ მიწას კაცო. ის არის ბერი, შეუნახა თავის სამშობლოს და როდესაც დასჭირდება თავის ქვეყანას, თავის ქვეყნის საკუთრებაშია ჩათვალეთ ეს. არ არის ეს მხოლოდ და მხოლოდ ის, რომ მას ოჯახი ყავდეს, შვილები, შვილიშვილები და იმას უყიდა და რაღაც. არა. აი ეს არის, მეგობრებო, იობის უდიდესი, მეუფე იობის უდიდესი მოღვაწეობა, თქვენ თავად უნდა ჩახვიდეთ და ნახოთ, თუ რას როგორ საქმიანობზე იქ ადგილზე გაეცნობით და გეტყვის, ყველა აგიხსნით. მე პირადად, ესე იგი, ერთადერთი საქართველოს მომავალში ერთადერთი გადარჩენის გზად მესახება სწორედ აი მეუფე იობის პატრიარქად არჩევა. თუ ჩვენ ისეთი პატრიარქი მოგვევლინა, რომ ესე იგი არც დავით გარეჯი ამოიღებს მას, არც შუა ქალაქში აქ არაბული ქალაქების შენებლობაზე ამოიღებს მას, არც ქართული მიწების გაყიდვაზე, რომელიც დღემდე რო არ მოუღიათ არავის იცით თქვენ ხმა, მაშინ არაფერი აზრი არ ექნება, მეგობრებო, ერთადერთი თავგანწირვა დაგვჭირდება იმ ხალხს, რასაც ვაკეთებთ ჩვენ დიდ გაერთიანებას და ძალიან მძიმე ბრძოლები მოგველის. რა თქმა უნდა, ძალიან დიდი შვება იქნება ქართველი ერისთვის თუ მოვა ისეთი პატრიარქი, როგორიც მეუფე იობია, თუ ასეთი პიროვნება აირჩა, მე დარწმუნებული ვარ, რომ ეს იქნება ძალიან ძლიერი პატრიარქი, რომელიც თითოეულ გოჯმიწას სისხლით და ხორცით დაიცავს თავად დადგება, რომ იტყვიან აი თითოეული მკაველი იმის სადარაჯოზე. ემაში მე დარწმუნებული ვარ და იცით, ჩემი ხასიათი, მე ტყუილად სიტყვებს არავიზე არ დავხარჯავ, არა ვარ პირფერი ადამიანი და საერთოდ საზოგადოებამ კარგად უნდა დაფიქრდეთ თქვენს და სწორი პოზიცია უნდა ეჭიროს საზოგადოებას, დაინახოს კარგად. ეხლა განა შეიძლება, კაცო, ეხლა კი ძალიან არ ვიცი, ესეთ მშიერ ქვეყანაში ახლა $200,000 ჯიპებით ტაძარში იქამდე მიდიხარ, კინაღამში ტაძარში შეაყენო შიგნით, ხო? ხა ესეც ყველა ვიხილეთ ეს კადრები და ძალიან ცუდი სანახავი იყო. მე რა თქმა უნდა არავის არ სიამოვნებს და მე მინდა რომ სულ ყველა იყოს აბსოლუტურად იმ წმინდა შინოთში ძალიან კარგი, მაგრამ არ არის სამწუხაროდ იშვიათებია
და კიდევ ერთი ინფორმაციას გეტყვით, რომ მხოლოდ და მხოლოდ მეუფეიობია იმ 39 მიტროპოლიტს შორის, რომელიც ასრულებს კვეთებულის ლოცვას. შეიძლება ესეც ბევრმა არ იცის. ხო, არ ვიცი, მეგობრებო, რა თქმა უნდა, ეხლა ფაქტია, რომ ხელისუფლება ჩარეული იქნება, იმიტომ რომ ტყუილა არ აცხადებენ, რამოდენიმე მეუფემ თქვა, რომ არ ჩავრეთ არავის და ამას იმიტომ აცხადებენ, რომ ესე იგი არის ხო, რა თქმა უნდა, ცდილობები. ხო და ეხლა ყველაფრის გაყალბება მართლა არ შეიძლება, აბსოლუტურად ყველაფრის გაყალბება მოიტანს იმას, რომ ამ ქვეყნის არსებობას წერტილს დაუსვავენ და ეს იქნება. აი ეს მინდოდა მოკლე ინფორმაციები მომეწოდებინა თქვენთვის, ჩვენ თუ რამე ინფორმაციას მივიღებთ აი ამდენი უწყებებიდან, რომ დავარიგეთ და შევიტანეთ ეს მიმართვები, აუცილებლად გაცნობებთ და ჩვენ დარწმუნებული იყავით, რომ სამართლებრივად ამათ ყველა სამართლებრივ ბრძოლას მოუგებთ, იმ შემთხვევაში, რა თქმა უნდა, ეხლა ამათ სასამართლოში ძალიან რთული იქნება, მაგრამ აბსოლუტურად მართლები ვართ, ერიდა ქვეყანა არის მართალი, კონსტიტუციურად მართლები ვართ, ესენი არიან გამოცდილი იურისტები, ვინც ჩვენთან მუშაობენ, უდიდესი გამოცდილების მქონე იურისტები და ესე იგი მუხლობრივად ყველაფერს დაულაგებენ წინ ნებისმიერს ეს პრემიერი იქნება, პრეზიდენტი იქნება თუ არაბული კომპანიები იქნება. ეს არის გაფრთხილება ჩვენგან, რომ მერე გვიან არ იყოს. ხო, აი ეს არის მეგობრებო, ეს უნდა მეთქვა, იმედია 28-ში ეხლა ვნახავთ, რომ 3 კანდიდატიდან ერთ-ერთი ნამდვილად იქნება მეუფე იობი, მე პირადად ეს ჩემი აზრია, ეს მხოლოდ და მხოლოდ მე ჩემს მოგახსენებთ ეს გულდასულით გულშემატკივრობ და მხარს უჭერ, რადგან ეს იქნება ჩვენი დიდი ეროვნული გამარჯვების დასაწყისი, ქართველი ერის გადარჩენის დასაწყისი იქნება ეს ზუსტი ფორმულირება გეუბნებით, ეს იქნება ქართველი ერის გადარჩენის დასაწყისი. სხვა შემთხვევაში კიდევ უფრო მძიმდება მდგომარეობა, კიდევ უფრო დამძიმდება მდგომარეობა, იმიტომ რომ ვიცი ძალიან კარგად ვინ არის. მადლობას მოგახსენეთ, მეგობრებო, ღმერთი შეგვეწიოს, იმედია ყველაფერი კარგად იქნება და უფალი არ მიგვატოვებს და ის აღსრულდება, რაც ქართველებს ესოდენ ჭირდება. მადლობთ ყურადღებისთვის, ღმერთი იყოს ჩვენი მფარველი.